სავაჭრო სამართლის განვითარების პროგრამა საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციასთან თანამშრომლობით თბილისში ორდღიან ტრეინინგს მასპინძლობს. შეხვედრა კომპოზიტორებისა და ვიზუალური არტისტებისთვის საავტორო უფლებების კოლექტიური მართვის შესახებ ინფორმირების დონის ამაღლებას მიეძღვნა. შეხვედრაზე საავტორო უფლებების დაცვის გაუმჯობესების გზებსა და ამ კუთხით საერთაშორისო გამოცდილების გაზიარების აუცილებლობაზე ემსჯელეს. დისკუსია, ასე ვთქვათ, წარიმართება ყველაზე უფრო ავტორიტეტული ამერიკული საავტორო უფლებების ორგანიზაციების მიერ. ჩვენ სპეციალურად მოვიწვიეთ ეს ორგანიზაციები, რომ შეხვედროდნენ ქართველ ავტორებს და გაეზიარებინათ საერთაშორისო გამოცდილება, მოესმინათ იმ პრობლემატიკისთვის, რაც არსებობს და დაესახათ და დავსახოთ ავტორებთან ერთად ის გზები, როგორ შეიძლება გადაიჭრას ეს პრობლემა და საავტორო უფლების დაცვა გაუმჯობესდეს საქართველოში. ძალიან კარგია, რომ დღეს ეს გაიმართა ესეთი შეხვედრა და ეს არის ინფორმირებულების დონის ამაღლება ავტორებში საქართველოში, რაც მოიცავს მას, რომ უფრო, ანუ ჩვენი უფლებები უფრო დაცული იყოს და დაგვეხმარონ, ინფორმაცია მეტი მივიღოთ იმასთან დაკავშირებით, როგორ და რა ფორმით და რა გზით ხდება.